როდესაც დაკაჟამი ხალხის გამოფხისლების გამოგონილი მითების სხვა არეული ფიქრების პონზეროცა დაიწყო გადამწყვეტი ბრძოლა ერთ-ერთი მედია წინახაზე მოხდა როცა ხალხს ჭირდებოდა ზუსტი ინფორმაცია ქალაქებში ტარდებოდა მასიური აქცია როცა ხალხს არბევდნენ ცენტრიდან არ გავრბოდი ჩვენ ჩვენი კამერები წაყნობა იძვამბობდით ყველაზე განსხვავებულ სილში ვარ გონია ეს მედია სააგენტოს ვერბევჯა ჯობია და ისე განსხვავდება როგორც კალამი და პუნჯი ან თუ და ტერებში წითელი და ლურჯი სიმართლეს უზრდოლეთ სამშობლო შვილები და თვითონ ხალხმა აღიარა რომ ჩვენ ვართ ვირები ჩვენი დახმარებით მასამა მოიღო ხმა ეს სააგენტოა თვით იმპოცრა ჩვენი ყვა საქართველო ჩვენი ყვა საქართველო ჩვენი ყვა საქართველო კამერა გა ფორსა კატველო მიდი გაიხედი აკეთიკით რას ხედავ სადაც რამე მოხდება და რეკეთ ხაზზე ვარ წვიმაში ავდარში თოვლში ან ქარში არა აქვს მნიშვნელობა იქავარ სამში ჩვენ არ გავხვდებით ერთად ვართ ერთნი ვართ შეიძლება გონიათ რომ ჩინელებზე მეტნი ვართ უამრავი დაცირება ავიტანეთ თქვენთვის თქვენ სამსახურში ვართ ყოველთვის გესმით შეიძლება არ გვაქვს საკმარისი პრაქტიკა მაგრამ სხვებზე უკეთესი გაგვაჩნია ტაქტიკა ამასაც ჭირდება ტექნის გამოგონება საკმარისად გაგვაჩნია აზრი და გონება ჩვენ არ ვიყუებით არ ვიგონებთ ამბებს ზუსტად გადმოგცევთ მნიშვნელოვან კადრებს ჩვენი დახმარებით ხალხი აღარ არის ბრმა ეს აგენტოა თვით ინფო 9 ჩვენ ვიყვარ საქართველო ჩვენ ვიყვარ საქართველო ჩვენ ვიყვარ საქართველო ჩვენ ვიყვარ საქართველო I got you.